ქართული ოცნების ლიდერმა ბიძინა ევანიშვილმა ამერიკის შეერთებული შტატების დამოუკიდებლობის 236 წლისთავთან დაკავშირებით გამართულ მიღებაზე 15 ივლისის სკოლში დაგეგმილ აქციაზე ისაუბრა. მისი თქმით, ხელისუფლებისგან მიღებული უარი არნიშნავს იმას, რომ აქცია არ გაიმართება. ხო, ეს ჩვეულებრივი ტრიუკია პრინციპში ამას. ყველა ჩვენი რალი, რაც ჩვენ გავაკეთეთ, ყველა ჩვენი აქცია, რაც გავაკეთეთ, ყველა ადგილზე იყო უარი პირველ შემთხვევაში, მეორეზეც. Да, мере, рагац гамосовас, майнц нахлобов. Дите, хлас унахавт рагац гамосовас. საკანონმდებლო ცვლილებები მხოლოდ ფორმალობაა. მის შესახებ ქართული ოცნების ლიდერმა ბიძინა ევანიშვილმა ამერიკის დამოუკიდებლობის 236 წლისთავთან დაკავშირებით გამართულ მიღებაზე ჟურნალისტებთან საუბრისას განაცხადა. საკანონმდებლო ცვლილებებს არანაირი მნიშვნელობა არ აქვს არც მერაბიშვილის პოსტ და არც უფლებების გაზრდას. ეს ყველაფერი ფორმალობაა, აღნიშნა ევანიშვილმა. საკანონმდებლო ცვლილება, მაგას არაფერი მნიშვნელობა არ აქვს, არც ამ პრემიერ-მინისტრს, არც იმის პოსტს და არც იმის უფლებების გაზრდას, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არის ფორმალობა, ელემენტარული. ახალა უნდა გადაეყვანათ MVD-ს მინისტრად, ეს იყო ძირითადი აზრი და მერაბიშვილს მოეფერნენ, რომ თითქოს რაღაც უფლებები გაუზარდეს, ეს ასო. კოალიციის ლიდერმა მომრჩევლების მოსყიდვის შესახებ ჟურნალისტების დასმულ შეკითხვებსაც უპასუხა. ივანიშვილის განცხადებით, ინფორმაცია მის შესახებ ცრუ არის. გასაგებია, თქვენ თვითონ იცით ამის გავსი რა? კი, წერილია გამოქვეყნებული. არა, იმის წერილი კი, მაგრამ საქართველოსში გინდა ხალხს გავსი, რასაც ისწერს, რომ რაღაც მაცივრებს არიგებენ და ხალხს ყიდულობენ. სად გინდა ხალხს ამის გავსი? გინდა ხალხს ყოფო ქართულ. მე მეკითხები, რომ მე უკვე გავაკეთე შეფასება, რომ შეცდომაში ხავთ შეყვანილი ქართულ პოლიტიკოსებს. თქვენ თვითონ დამელოდეთ, დამელოდეთ. თქვენ თვითონ მსგავსი იქ რაც წერია, მაცივრების დარიგების, სამდენი გინდა ხავთ? მე ნუ მეკითხები. აი ესა, პასუხი გაგეცეთ შემდეგ.